სახლი თავის მეგობართან ერთად, ვალოდი აბულაძე იყო, პოლკოვნიკი, მამაჩემის ოფიცერი იყო, ხო და პოლკოვნიკთან ერთად ამის საფუძველი თვითონ გათხარეს 70 წლის კაცებმა, მაგრები იყვნენ ესენი ფიზიკურად, ხო და აი ისე აშენებდა ნელ-ნელა რაღაც ეგ მანდარინი, ანუ ეზო რომ იყო ეს მოდიოდა ხალხი და ეს აბარებდა მანდარინს და ასე რომ აი იმ ფულით ნელ-ნელა 5 წელიწადში მოახერხა ამის აშენება და ნუ ამას დასტრიალებდა თავს, მერე იატაკი ყველაფერი გაკეთებული ქონდა, ლაკი წაუსვა იატაკს და თქვა რომ აი შენი ოთახი იქ არის, შენი ძმის ის იქნება, აი ესე და ჩვენ ახლა მერე აქ ვიცხოვრებთ უკვე სხვა ცხოვრებით. ხო და აი გაშრება ერთ-ორ დღეში ეს და ყავდა კიდე ერთი იქ სოხუმში მოძებნეს ერთმანეთი, ასე ვთქვათ, ფრონტის მეგობარი, რომ ისა იბრძოდა. გვარი მისი იყო კალაშნიკოვი. ეს მსოფლიოში ცნობილი გვარი ავტომატის წყალობით, ოღონდ ეს არ იყო ავტომატის ავტორი, ეს იყო ისეთი უბრალო კაცი, რაღაც აი მოქეიფე რაღაცა და მამაჩემს ეუბნებოდნენ რომ ისაო მოფრთხილდი მაინცო, ცოტა შესქელება გაქვს სისხლისო, ესე გლეხურად რო ვთქვათ, ხო და შავი ღვინო იქ დასავლეთში ღვინოს უფრო მეგრელები იმერეთშიც და გურიაშიც არის შავს უძახიან, წითელ ღვინოს. ამასო მოერიდეო ხო, უფრო თეთრი ღვინო დალიო და როდესაც ეს ლაკი წაუსვა, იმ საღამოს იქეიფეს იმ კალაშნიკოვთან ერთად. და ხო და რო იქეიფეს ეს წითელი ღვინო სვეს მაშინ, ხო და ეტყობა იმანაც შეუწყო ხელი, მერე სიხარულმა რო აი დამთავრა სახლი. წაუსვა ლაკი, დამთავრდა და რაღაცა სხეული, მე მგონი მოეშვა კიდევ მისი. სხეული რომ რაღაც ფუნქცია შესრულებულია, სახლი დგას, 75 წლის კაცმა დამთავრა სახლი და მეორე დღეს უკვე გულის შეტევით გარდაიცვალა.